კვას ბაღის ტყეები, იმიტომ რომ ბაღში ვთამაშობთ. ხარისხის სტანდარტის ფიზიკური გარემოს ინდიკატორების გათვალისწინებით შევეცადეთ ჩვენი შესაძლებლობის ფარგლებში მოგვეწყო ბავშვზე ორიენტირებული ოჯახური გარემო. საქმეზე როცა გავდივართ ის, ნამდვილად ხანდახან ხელებს იბანთ. რა წიწკარი ხელებით არ ჭავო. ჩვენთვის პროცესი აი ამ შედეგზე გასვლისთვის არის ძირითადად თამაში. აღზრდელმა და თანაშემწემ უნდა გაინაწილონ როლი სიმღერ-სიმღერით, თამაში-თამაშით, ისე წარმართონ ეს პროცესი, რომ ბავშვს არ მოუხდეს დიდხანს რიგში დგომა და არ იყოს დამღლელი და სტრესული ეს მომენტი. მე მაქვს პატარა ყუთი, სადაც სათამაშოები მილაპია. ეს ყუთი მე გავაკეთე. ჩემ კარდაშვილს ჩემი ფეხსაცმელები, ჩემი ჩანთა. აუცილებელია ბავშვს ბაღში ჰქონდეს პატარა სივრცე, საკუთარი ნივთები უნდა შეინახოს თავისთვის, თავისი პირადი სიმშვიდისთვის. რომ მოვდივართ ხანდახან ნახევარწრეზე ვჯდებით. ლექსებს ვაბობთ ხოლმე. წერწავთ. ზოგი ამ დახატულებზე ვთამაშობთ. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მნიშვნელოვანი ბაღის წარმატებული სააღზრდელო პროცესებისთვის. ამიტომ მოვაწყეთ მცირედი ჩვენივე აღზრდელების ხელით სენსორული ბილიკები, ბორბლებიანი ზონა. სულ ვართ თამაშის პროცესში. ბავშვის სურვილებია გათვალისწინებული. თამაში-თამაში თუ სწავლობ სიახლეებს.